იმება პირველ ტაიმს. სენგლინი ბურთით. ძალიან საშიში გუნდია ეს ანდორა, არის თუ გავიდა ნახევარ ფინალში, რასთანაც ახლოს არის, ბევრად ახლოს ვიდრე ბურგოს ამ მომენტისთვის. იქაც არის ბარსელონასაც რომ შეხვდეს ეს სროლები თუ წავიდათ. აჰა, ზუსტად ის გააკეთეს, უნდა გააკეთებინათ ის როლეს. ბოლო წამზე სტეტად მაკვადენია ჩაითვლება ეს ბურთი. აი ზად გაისროლა მაკვადენმა. სახიფათო სამქულიანი გაატანა ახლა. განწყობას ყოველ შემთხვევაში ცოტა გაუფუჭებს. მოწინააღმდეგეს და პირიქით ნაკლებს აყვედურს მიიღებს ახლა მაკვადენი კონკრეტულად, თორე დანარჩენები იცოცხლებს. თავისი ნახევრიდან ჩააგდო ეს ბურთი და მაკვადენმა საოცარი მომენტი იყო. ამასაც ჩვენ ნახეთ საქართველოს ნაკრების მოთამაშისგან, თორნიკე შენგელიასგან, თავისი სამწამიანი და ლამის ჩაგდებული სამქულიანი პირველი ტაიმის ბოლოს და აქაც ნახეთ, ნუ 1-1 მეოთხედის ბოლოს, აქაც ნახეთ